გამარჯობათ, მე ვარ თათია სოსალია, ეს არის გადაცემა მომავალი თაობა და დღეს ჩვენი მთავარი თემაა თუ როგორ მართოთ სკოლა. ჩემი სტუმრები არიან მარიამ კირვალიძე, გიორგი ამაღლობელი, თენგო პავლიაშვილი და მარიამ მომლაძე. გამარჯობათ ბავშვებო, მოგესალმებით. თქვენი აზრით, მე მინდა უკვე გადავიდე თემაზე. ბავშვებო, მე მინდა უკვე უშუალოდ ჩვენს თემაზე გადავიდე და პირველი კითხვა დაგისვათ. თქვენი აზრით, რა არის სკოლის მთავარი დანიშნულება? Ჩემი აზრით, სკოლის მთავარი დანიშნულება არა მარტო ის, რომ მოგცეს დაწყებითი განათლება, საბაზო განათლება, არამედ სკოლამ უნდა ჩამოგვიყალიბოს უნარჩვევები, რომ შემდგომში გავაგრძელოთ ჩვენ სწავლა. Აგრეთვე სკოლამ უნდა აღვსარდოს პიროვნებად და მოგცეს მითითება, თუ როგორ გავაგრძელებთ ჩვენ მომავალში ცხოვრებას. Ასე უნდა ჩამოგვიყალიბოს კომუნიკაციის უნარი სკოლა. Da, da, uzar tot natur pirone pe patron și unde cați ca nu tot ce ne scaure pe dar care a trebuit. Scolul este tovar, dar nici nu le va. Ce mi-a zis tare rom? Holod, sala ziarul nai cu școala orientare boli. Adam, pauze bună ce am ocolit de mumol, să adam ia neba tragost cu etert, ce mi-a stăm mai marom. Comunicații sunt nari unde concert mă unde ert mai netan rom, urtier tot bau ist sau lotta. Arunda uicot, scola și dat zabule biro, marca u cosmo, mă o să zic dat zabule, barunda uicot, uimeze șugli tert mai netan rom, mă o să zic roșie cu tebi, mă soar ca da im te rom. Scola aris, este tipul lui care mă să zic adaptația suahtent. Asta rom, zarian dedicabil în acu scola, sertot pirul nevi ce am avalit pe baza. Anu scola, როგორც თქვით, amarto, განათლება არ უნდა მოგცეს, უნდა მოგცეს კომუნიკაციის უნარი, ადამიანთან ადაპტაციის უნარი. Ასევე სკოლა არ უნდა დაემსგავსოს მხოლოდ თევზის მოცემის პროცესს, მან უნდა გასწავლოს თევზის ჭერა. შეიძლება ასე ჩამოვაყალიბოთ. Და თქვენი აზრით, რა არის ამისათვის აუცილებელი, რომ სკოლამ სწავლის გარდა კიდევ სხვა საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი თვისებები შეგვიძინოს? Ალბათ ის, რომ ნასწავლებლებმა თუნდა შეეცადნენ, რომ ჩვენ ეს ყველაფერი მოხსენ, იმიტომ რომ მარტო ბავშვი ამას ვერ ისწავლს, ვერც ოჯახში ვერ ისწავლს და ვერც მისი სამეგობრო ვერ ისწავლს, იმიტომ რომ სამეგობროში ჩვენ უფრო სხვა რამეს ვაკეთებთ, სკოლაში უფრო სხვა რამეს ვაკეთებთ, ოჯახში უფრო სხვა რამეს ვაკეთებთ. ამიტომ მასწავლებლებმა უნდა გაიარონ ეს ყველაფერი თავიდან, უნდა მოემზადონ, რომ ბავშვი უფრო ჩამოაყალიბონ მომავლისაც, იმიტომ რომ თავიდან ყავს ხუთი კლასი ერთი მასწავლებელი, შემდეგ უკვე უამრავი მასწავლებელი და პირველი დამნიგებელი რასაც ეწოდება ის, რომ ჩამოგვიყალიბებს ბავშვებს, რომ შემდგომ უკვე ეს გავყვება და მეექვსე კლასისთვის წესით უკვე უნდა ჩამოყალიბებული ვიყო, თუ ჩვენ ესეთი თუ კარგი მასწავლებელი ყოყლება და მის რჩევებს მიყვებით, უნდა ჩამოყალიბდეთ უკვე. Იმიტომ რომ ეს არის დაწყებითი საფუძველი, უკვე მე ჩვენ ყალიბდებით, როგორ თქვა, ვიზდებით. Diah, მაგრამ ეს ჩემი აზრით მარტო მასწავლებლისთვის იქნება რთული ეს ყველაფერი. Ამიტომ ჩემი აზრით საჭირო და ძალიან კარგი იქნება სკოლაში ფსიქოლოგის სკოლა, რომელიც შეადგენს კლასის ფსიქოლოგიურ პორტრეტს თითოეული ბავშვის. აი, თორცები უცხოეთის სკოლებში არის ეს. ფსიქოლოგი აკვირდება სკოლის მოსწავლებს, აი პატარა ბავშვებს, შემდეგ მშობლებს და მასწავლებლებს აცნობებს ამ ბავშვების შესახებ. აქვს თუ არა რამე პრობლემა, შეჩვენ თუ არა სწავლას, როგორი დამოკიდებულება აქვს სხვა ბავშვების მიმართ. ამ ონ ამას ბავშვებს არეუბნებიან, რომ მათ რამე ტრავმა არ მიაყენონ, თუ რამე პრობლემა აქვთ. ეს ეხმარებათ მასწავლებლებს და მშობლებსაც, აი უკეთ აღზარდონ თავენთი შვილები, გაუგონ მათ. ეს მასწავლებელი თან ფსიქოლოგიც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სულ სხვა არის პროფესიონალი, როცა არის სკოლაში. Adult. Ასევე სკოლის დანიშნულება უნდა იყოს ბავშვის мотиваცია. ანუ ბავშვს თუ არ აქვს რამე სტიმული და არ აქვს რაღაც მიზანი, მაშინ უბრალოდ სწავლა ცოტა მოსაბეზრებელი და მოსაწყენი შეიძლება გახდეს. ანუ სწავლის პროცესი უნდა გახდეს ანუ მოსანდომებელი და ბავშვისთვის ყოველდღიური სიამოვნება და არა ტანჯვა, როგორც და იმისათვის, რომ ეს მოსაწყენი და არ იყოს სწავლა, ამისათვის საჭირო არის, რომ მასწავლებელმა იცოდეს, თუ როგორ გადმოცეს თავისი ცოდნა და არ მოაბეზროს მოზარდს და თავის მოსწავლეს ის, რასაც უხსნის. ეს მოსაწყენი არ გახდეს ეს ყველაფერი. აგრეთვე უფრო მხიარული იქნება თუ იქნება სკოლაში სპორტი, კარგი სპორტდარბაზი. აგრეთვე კარგი იქნება სკოლაში თუ იქნება, სკოლას თუ იქნება თავისი მუსიკალური ბენდი, მუსიკალური გუნდი. სადაც აი ბავშვები, რომლებიც მუსიკაზე დადიან, რომლებიც კარგად უკრავენ, მღერიან, ესენი ამ გაწევრიანდებიან ამ კლუბში, შეიძლება ესე ვთქვათ.
და სკოლა შექმნა თავისი მუსიკალური გუნდი. შეიძლება კონდეს პატარა თეატრალური დასესაც ბავშვები დადგამენ პიესებს, შემდეგ ისინი შეასრულებენ მონაწილეობას მიიღებენ. Ბავშვები გააფორმებენ, შექმნიან დეკორაციებს, ეს ალბათ უფრო ცოტა დიდი ბავშვები. Და ამით ბავშვმა შეძლო აღმოაჩინოს, რომ აქვს რაღაც ძალიან კარგი ნიჭი და გაყვეს ამ ნიჭს. Ანუ სკოლის დანიშნულება არ უნდა შემოიფარგლებოდეს მხოლოდ იმ საგნებით, რაც იქ ისწავლება. Მაგრამ სკოლას ბიუჯეტი აქვს ამის, ისმის შემდეგ იყო. Ამ დაფინანსებას სკოლა რომელსაც იღებს. Მაგრამ ბავშვებს არის დამოკიდებული, მაგალითად, არ შეიძლება სკოლას ბიუჯეტი, რომ ბავშვმა იმღეროს და სასწავლებლად მაგას სკოლაში გუნდი სხვა იქნება. Ანუ გასაგები. Მაგრამ თუ ეს ყველაფერი საფუძვლიანი იქნება, ამ შემთხვევაში სკოლა გადაცემს მთავრობას ამ ყველაფერს და ის ამის შედეგად დააფინანსებს მას და ეს ყველაფერი განხორციელებადი გახდება ამის შედეგად. Როგორ ფიქრობთ, სკოლაში თვითმმართველობა საჭიროა და თვითმმართველობა წარმოადგენს კომუნიკაციის ერთ-ერთ საშუალებას? Რა თქმა უნდა საჭიროა, იმიტომ თვითმმართველობა ჩვენ ყოველთვის დაგვეხმარება. Რომ ანუ ჩვენ გვეყოლება ერთი მართვა და სხვა კლასებს უამრავ მიმართველი, რომ უფრო კარგად ვიყოთ ერთმანეთთან, როცა სიყოთ ექსკურსიაზე წავალთ, ის კლასი წავიყვანოთ, ან უფრო კარგად გავეცნოთ, ანუ გაუზიაროთ კლასელებს სიყოთ ერთმანეთის ცოდნა, ვინ უფრო რაში ვარ კარგით, მოვაწყოთ შემაცნებითი ტურები, შეჯიბრებები, რომ უფრო კარგად გავეცნოთ ერთმანეთი და თან ბავშვებიც ამავდროულად ერთობიან. და ეს სკოლისთვის კარგიც არის და ბავშვებისთვის, რომ უფრო სწავლა უფრო მათ ამის შემდეგ მოეწონებათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ იციან, რომ ისინი უკვე კარგად ისწავლიან, ჯგუფის თვითმმართველი მივა დირექტორთან და ეტყვის, რომ ჩვენ კარგი შედეგები გვაქვს და მომავლისთვის შეიძლება რამე ექსკურსია ბავშვებთან ერთად რომ გავაკეთოთ. მაგალითად, ჩემი აზრით, თვითმმართველობა აუცილებელია სკოლაში, რადგანაც თვითმმართველობი და როგორც ვთქვი, თითოეული ბავშვი წარმოადგენს თითოეულ კლასის ინტერესებს. შედეგადაც უკვე ხდება გასაგები, თუ რა სურთ ბავშვებს და დირექტორი ამის დამიხედვით უკვე ხელმძღვანელობს მათზე და აძლევს დანიშნულებას მათ. შედეგადაც ხდება ყველაფერი და ამის შედეგად არის უკვე, რომ ბავშვები მიყავთ ექსკურსიაზე, ან ტარდება შეჯიბრებები, გინდათ სპორტში, გინდათ მუსიკალური შეჯიბრები და ასე შემდეგ. ეს განვითარებადი. მაგრამ თვითმმართველის არჩევა არ უნდა მოხდეს, მეგობრობით, ეგ არის მთავარი სენი ბავშვების დღევანდელობაში, ვინაიდან თვითმმართველობას ისჩვენ დაქალობით მაგაცობით, ეს არ შეიძლება. თვითმმართველი უნდა ჩამოყალიბდეს ერთი ადამიანი, ის არის აკმნიშნობა, შენ იმასთან მეგობრობ, არ მეგობრობ, ისე რომ კლას წაადგება. თუ შენ შენ ძმაკაც მაგალითად რომელიც არ წაადგება კლას, ატო ირჩევ შენ ხომ ჩვენ კლასს აზიანებ და გოგო თუ ირჩევს თავის მეგობარს, ვინაიდან მე ჩემი მეგობარია და ამას უნდა ეს ყოველს არის არასწორი და ჩვენ ბავშვებმა ეს უნდა გავიცნობიეროთ, რომ ძმაკაცობა და დაქალობა თვითმმართველობის დროს ეგრე არ შეიძლება იყოს, უნდა ვიყოთ ყოველს ობიექტურები, რადგან მე ეს ცხოვრებაში რა თქმა უნდა დაგვჭირდება. თვითმმართველის არჩევის დროს მთავარი მეთანხმები ბატონ თენკოს, თვითმმართველის არჩევის დროს მთავარი არ არის მეგობრობა, აქ მთავარი არის უკვე იმ პიროვნების პირობები და ანუ რასაც შემოგთავაზოს, შეიძლება ჩვენ მეგობარი ავიყვანოთ, მაგრამ მან ვერ შეასრულოს ის ყველაფერი რაც უნდა, მაგრამ იყოს მეორე რომელსაც არ ავირჩევთ, მაგრამ იმას ექნება უფრო ობიექტური მიზნები და ასე შემდეგ და უფრო განხორციელებადი. ანუ ბერ სკოლაშია თვითმმართველობა, მაგრამ მას მხოლოდ სახელი აქვს ამისი, ანუ რეალურად არასრულებს თავის ფუნქციას, ანუ ფიქტიურია. ამიტომ ბავშვმა მარტო ბავშვებსაც არ არის დამოკიდებული, უნდა იყოს რაღაც ორგანიზებული ეს ყველაფერი. ზოგს ეზარება გაკვეთილების მერე დარჩენა და რაღაც სტიმულის უნდა ქონდეთ, რომ უფრო სახელის გახდეს ეს ყველაფერი. რომელიც ყველა დიდი გავლენა დირექტორმა უნდა მოახდინოს, დირექტორი როგორც დარჩი ბავშვია და შეიძლება უნდა გაატაროს დამჯელე ღონისძიება, ვინაიდან აქ თამაშობს ყველა დიდ ფაქტორს, მეგონი დირექტორი. ხო, მაგრამ სათამაშო ღონისძიება არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ თვითმმართველს თავისინებით უნდა აქ ყოფნა და არავინ არ აძალებს მას ამას, ხო? დიახ, ეს თვითონ თუ არ აქვს სურვილი, მაშინ არც უნდა იყოს თვითმმართველობაში. თქვენ რაც ლაპარაკეთ, თუ თვითმმართველი იქნება არჩეული ნამდვილი მონდომებული ბავშვისაც მართლა უნდა მონაწილეობის მიღება, აქვს იდეები, ის იმას არ დაჭირდება არც დამჯელე ღონისძიება, არც ძალის დარჩენა. აი სწორედ ეს მეგობრობით დაქალობით მაგაცობით არჩეულ ბავშვებს ვერ შეკრებ და ვერ დასვებ თვითმმართველობის შეკრებებზე. ასევე შეკრებებზე ძალიან მნიშვნელოვანია მოსმენის კულტურა, იმიტომ რომ ბავშვები ხშირად ძალიან ბოროტს კარგავენ, რაღაც უაზროებზე დააობენ და შედეგი არაფერი არ არის როგორც ეს. გეთანხმებით ბავშვებო. და მე მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, თვითმმართველობა სკოლის უმაღლეს მმართველობა შეიძლება ჩაითვალოს, რადგან ის მოსწავლეების ინტერესებს იცავს? მოსწავლეების ინტერესების დაცვა, ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მოსწავლეებს შეიძლება ინტერესი აქვთ, იმდენი სურვილი, როგორც შეიძლება მოსწავლებელმა ნიშანი დააკლოს, შეიძლება მათ მოსწავლებელი არ მოსწონდეთ,
Mai să spunem dat, șuide găcoterne, toxic găcoterii scona, ai metrele de miate pasele pro. Sot sot doi bani, nu te roșuide găcoterii. Nu mă gândesc alien metode, nu mărta beuria da. Așa, umaglis martoluba, doar mi-au zis, ce n-am as, ce n cel mi-au, tweet martoluba, mi-a tocmai umaglis martoluba, școala, vechiam o gali, vechi set structura, sunt neaidan. Umaglis martoluba, romi, coșco, da cauit oarecum, na tweet oarecum, băușis, resurs, ese vervit, pe timi, mi-am dat rom. Rot cu atât, titlul băuș resurs, mașină, școala, agaric, nu mai dor, băuș, ala resurs, băuș, gartă, băuș, tu simți școala, și da, mi-aș ce nu am rău, pactiu. Magram scolii stării de niște moleba, anu scola ne iros orientare boli măsăvles. Tu îți martelbos să vezi măsăvles tu sîi cumneba. Anu scola are pătara sâhel, îi pătara parlamenti și aici leva itcos. Da, thavar tăte se boleba ce mi se arătui martelbos baram ramasat. Mi a cusum pavșe bisat cumeli directoram de anu umagles să facurăm de scolii ierarhis. Agret martel pavșe bichomeren. Scolii martelbos șerem șoble bit. Romai sim șoble ta comiteti stăm și domare auțile blat. Și abia le-ți sundai, nu scolași mi-i dai, mă lunebisec, mi-i scurși. Mă mi-dau tocmai să directorul gostui stare scolii, smartfeli, zgana gasuliana scola, da, mașina horcea, vad, honizie, bipsa. Da, așa mi-i dau, na, robot, vici, cam o duci smartfeli, titeul clasidan, este titeul clasid, armadgen, cam o duci, da, igre, vad, gupi, romel, armadgen, titeul clasid, da, bau și să interes. Romel s-a zis, am de directorul gada, au luat romel, ca are să mizan dobru, da, ca horcele, vadim, da, nu. Saputzli ani mizezi, rațmat surta, rațmat sunda, dimasa apina se psa, antaui si biugeti, da, rasat stavi si biugeti, ușeți de bau, ca sa hați pe apina se psa, sa ancola pe za. Eze, ce mi-a zis, ho, unda mi uici niot, tuit martoloba, sa umahle sa de la granță. Director, radgan se ieși în armă, genes, masole, bise, toas, tahet, arese, dar director, și am dat canagaps, ma. Șubeta comite de școală, și se verică, nu am șubeta comite de școală, și ai roim și eu, te-a. Cum are? Clas, haus, șubeta comite, tihon. Da, e ca, ramdeni, ba, clas, uart, ozdati, musole, ramdeni, mai ci stau și ramdeni, șase, ozdati, ai șentul meu, ozdati, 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 Uhuanda e picro, e kinem de 10 rame cheers. Rom zara periarci des da, rom sucargat e cos. Orians roet, ho e cineva, ho nasco trauma sa ca nepse amori anitromari saule. Ese pe da pe ruere, cu idam șobata comitet, ese mai ce veri kinem tot. Ozdati pauși da, ad se șeile pe scraze, guazi, ati pauși saule, simt ar coela, oci veri saule, scho, simt ar. Ce un scargat, ce un pauși bor, sa ți computeri arseu, sa ți arseu televizor, sa ți arseu cartul, bisoata scho, uamra, ușașoale, vervi. Am știut să unde e ce de smisă, bă, nu am nici șulie. Marta s-a lăsat cu mare scola și mi-a dat mâvle nebi. Am teliscolis, scolam și obeli, vei și crebe, bă, mare. Are cum și obelta comitet, este tam ce domare. Titul e clasă, titul. Șobeli. Da, e șobeli ca dar e ca să da, ca să da. Nu ca dar e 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 ca să da. Rocor gafti tu prost ai interesos, pauși să tu scolas. Pauși să tu ai interesos, scolare, s-o desare, cinema. Doroșen, rad, orebzea unde s-au luat, covotus ca ghiște, barami, sagni, smerta, interese, te rad, s-a tu s-a ni-a unde am fost izarmat sa covotus, muahte, șenze, ca ori. Rocor, ai hanele situații, trăumige, o scole, și ramunda, ca acetă, direct, doamna, clase biscare, munte, pa telefone biscare, munte, pa stirita, dipupetis, munte, strigeba. Masculele bine calificatii sa amagreba, masculele bine stat ca o cotă de stat treba, rom gata o amot, mă trogor să nu se nimici ne pis, șiri pacte am nișani, a câteva masculele, are masculele bine și masculele popular obata, ești un nou a control, spiro și director, nu merom directorul, o am fost pe spiro și dau o pene. Merom directorul, o scola și hăstavlis ca să hali, să duhă stavlă, marta ta gita, hăstavlă, Italian să halise, holotis, magram, ce-i tu stau, risirim, cariari, scintroși, gata, pildeme.
Asta e un scolist ca să halise, bud, ai regulat svahsene tu pe ceva. Alam, albat ce bui upro ca activ, rebdi sport, scola și am sport, taut mobdit rostit. Am zis, ari zogert scola și pe școala și eu cu erța tieni sport, am zis mereu mult tu tieni de sveneba. Tu ești clube, bigi, ești muzicaluri, cupi, scolis, scolis, patara tasi, teatraluri. Ești mult primul ce mi-ești ca ahali, se trebi. Scolis. Ce mi-ești ca ahali, se pse suprost zonas. În școală și arian humanitară, tehnicuri, concret, cone baușebi. Am mat verde la zare, școala s-a mișcat, așa că n-a școala s-a făcut, așa că a zăbuit visoare. Da, upravo sunt mi-a ce a zăbuit, a visit nici eu, programul Aulino. Magalitat mă ce mi-a dat să hello isram magalitat bavshdadis muzikaze an tvat sportze mas unda khonas rame khelshetsqoba direktsiiskan upro naklebi tvat arebsets arian didi quratqeba gamakhvilebuli da mas ubrelot sva sva ragatsash ver miaxtes zarmatebas da marto skolis nishani ar aris kho skhorebs gadamtsqetis arsi ase tvat are kho ai arebi arebi zan tsudat gaaketis me vitqot chvin chamoaqalibes da zan sashinoleba mitoro Pepirada, tonda, Ivana, Nahola, da, Gamista, Oriku, Nahola, Mere, ai Rogor, Smet, Ani, Shuat, Chemila, Skola, Kawat, Stino, Emidon. Fizicul, ta, Wershields, Lepuna, Kawit, Kamusta, Zeta, Kamusta, Pala, Muzita, Tantunulia, Pauši, Zrat, Atosan, Jarul, Orian, Romero, Shelvar, Gepto, Nerulis, Sistema, Kondez, Alian, Susti, Shirata, Ram, Tomesari, Piruali, Shamusa, Storebella, ai directorul meu, Amazia, Ausile, Bratuna, Izrumul. Marta directorul să vorbesc cu tine, dar am să cap atil să mă pierd atât Mihari am ieșit la da, așa că lisa tulizog că tot stăriam, meti neva, anu este tichec neva maxrom, ara pe sarua că tebda. Unda ca control de sistem, mas abum mas să ceri motivația măcțește, o să gani să lăudes, thana bărtone se thana bari, ce să te bolbi, cone bășmeș. Ne pierd atru copil ca directorii măcțește din meșuide, dar ce șef coașe sau școala și arsi meru că poți levi tradgan să meșuide meru că poți zic că bășmeș să gane bă vechara zronepsa, da își gă gada chilili არის და ხშირად და შემთხვევა როცა მეშვიდე მე როგაკვეთილზე არის ფიზიკა, მათემატიკა, ქიმია და ასე რთული საგნები და ბავშვი გონება უკვე აღარ ახერხებს ფუნქციონირებას და აზროვნებას და ჩემი აზრით პირველ რიგში ეს უნდა მოიხსნას, მეორე რიგში მე მიუხედავად იმისა რომ შეიძლება მასწავლებელი იყოს მაღალკვალიფიცირებული მე პირადად პირველ რიგში მასწავლებელს უნდა ქონდეს ცოდნის გადმოცემის უნარი, იმიტომ რომ შეიძლება მაღალი კვალიფიკაცია ქონდეს, მაგრამ ვერ გადმოცემდეს თავის ცოდნას და ბავშვი ამით ვერ იღებდეს განათლებას და რაც მის უარყოფით ნიშნებს და შედეგებზეც აისახებ მოგვიანებით. ბავშვებო, ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ვართ მოსწავლეები. Თქვენ როგორ თვლით, როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მივაწვდინოთ დირექციას ხმა, ანუ რომელიც არის ჩვენ სკოლაში ყველაზე მაღალი დონე. Როგორ უნდა მივაწვდინოთ ხმა, თუ გვაქვს რაიმე იდეა, ჩვენი სკოლისათვის სასიკეთო იდეა და ამ იდეის განხორციელებას მარტო ვერ მოახერხებთ. რას მოიქმედებთ, რას გააკეთებთ? ალბათ ამ თვითმმართველობის საშუალებით კლასში გაჩნდება იდეა, კლასის თვითმმართველობის წარმომადგენელს ვეტყვით ამ იდეას და ამ თვითმმართველობის შეკრებებზე განიხილება და ეტყვიან დირექტორს. Ანუ სკოლა არის საერთო ნაწილი, ანუ არ უნდა იყოს ცალკე დირექცია, ცალკე ბავშვები, ცალკე მასწავლებლები, ანუ ერთი ორგანიზმი არის სკოლა. Am dros arunda iqos ragas zvarian barieri direktortan shekhvadris tunas tunas direktsias da labaragebs sogva sheshinia ro ragas diskomforts knops direktortan labaragitsas da piriki tuna gavixnat rat shegvizlia da chveni azrebi bolonde mivazadat Mariam rogort direktorma gakvotilebi unda chaataros amda daistros gakvotilebs tu direktori aris profesionali mastalobeli savshedeb shegzebeli rom chaataros gakvotili tu da pirikit bakhs avmaghdebat misatmi anu pativisemo da ასე გამოდილებზე დასწრება ცოტა ისეთი არის დამწუნველია ბავშვების მაგალითად ჩვენ დირექტორი გვასწრებოდა გამოსწრებდა რომ ძალიან დაგვწაფა ჩვენ პირადად მაგრამ ჩემი აზრით ხო დირექტორი არ უნდა ატარებს გაკვეთილებს სადღაც ამის არსებობს მასწავლებელი რომელიც უნდა ასწავლოს ბავშვს ხო დირექტორი არის მართველი რომელიც უნდა განაგოს სკოლა და ჩემი აზრით მისი საქმე არ არის რომ ასწავლოს მოსწავლეს ერთმანეთს არ უშლის ხოლს განგება ან რომ განაგოს სკოლა და მასწავლებელი დირექტორი რომ ბავშვებს ასწავლოს ეს რა თქმა უნდა კარგია უნდაიდან შევდივართ ჩვენ დირექტორთან ურთიერთობაში, მაგრამ გაკვეთილზე რაც არეულობა არ უნდა იყოს მუსიკაზე, ძანაშერა შეიძლება მოხდეს არეულობა გაკვეთილზე ჩვენთვის ძალიან ცნობილი ფაქტია, მაგრამ დირექტორი რო დაგვესწრება, რა თქმა უნდა ბავშვები გავჩერდებით, ეხლა მაგას ლაპარაკის არ უნდა, რომ ბავშვები როცა რაღაც მაღალ სკოლისგან მაღალ თანდაოსპირი ესწრება, ყოველთვის ჩუმდება. და როცა მე
Rotsavo mera qualanici zatsdeba da. Khoda, eg aris ustad problema rom azri ara direktoris datsrebas. Is dagitsas orians. Am შემთხვევაში შემდეს გავლენა მაგას არა, იმდენ მომავალ გავკეთეს და იცი, რასაც გააკეთე უკვე გადაწყვეტილი გვაქვს და პირიქით მუსიკის მიმართ ძურული გიჩნდება. და ამიტომ იძულებითი არაფერი არ უნდა იყოს სკოლაში და შეგნებული უნდა იყოს. ნაშიშის გამო არ დააკეთებდი არაფერს, უნდა გაინტერესებდნენ და გაინტერესონ ამ საკითხს, ამ თემს. და მაინც მოდით ჩვენს მთავარ თემას მივუყვეთ, როგორ მართოთ სკოლა? ჩვენ მოსწავლეებმა როგორ მართოთ სკოლა? სკოლაში ძალიან ბევრი მოსწავლე თითქმის 3000-მდე და თითოეული აზრი ძალიან მნიშვნელოვანია და სკოლა უნდა გაითვალისწინოთ ეს და ჩვენ თვითონ ჩვენი სკოლის მართვა უნდა გამოიხატებოდეს თუნდაც იმაში რომ ნაგავი უნდაში ჩავაგდოთ და არა მოვისროლოთ ძირთან ელემენტარული უნდა დავიწყოთ და მეორე უკვე უნდა ქონდეს მაღალ მატერიებზე პრეტენზიები. ალბათ უნდა შეიკრიბოს მთელი სკოლის ბავშვი რამდენი ბევრი არ უნდა იყოს ან უნდა იყოს ორ ჯგუფად და უნდა დირექტორმა უნდა კითხოს მათ აზრი, როგორ უნდა იმართოს სკოლა, იმიტომ რომ ამის არსებობს თვითმმართველობა, რომ ბავშვის აზრი წარმოადგენს და შემდეგ დირექტორმა გაიგოს ეს ყველაფერი და იმ შემდეგ მართოს. და თვითმმართველი ყველა შენას გადაცემს დირექტორს. ანუ კლასის აზრს, კლასის აზრს. ხო და რო არ კლასის წარმოადგენელი თუ არ იყოს რა გადასცეს. აი ყველაფერი არის. უბრალოდ რომ თვითმმართველი უნდა იყოს ესეთი მაგრამ მე მე დირექტორის დროის ფაქტორიც ხომ ჩდება ყველაფერს რომ შენ თუ ალაპარაკებ ერთ თვითმართოს შეიძლება იმას ნუ ძირითადი პრობლემა ყველა ბავშვისაც ხოლმე ხო და ეგა როგორ უნდა მართოს ყველა ზუსტად ეგ იჩენს რომ თითოეული ბავშვის ნიუანსს თუ გავითვალისწინებთ რამდენადაც ისეთ ნიუანსი არ უნდა იყოს შეიძლება ჩამოყალიბდეს უმრავლესობის კლასის დიდი ნაწილი ზოგადად კლასის თვითმართველმა უნდა ამოკლოს ეს ეგი ყველას პრობლემები და მიზნები, რაც მას სურდა უნდა და ამის შედეგად უნდა წარუდგინოს დირექტორს ეს ყველაფერი. შედეგად მან უნდა მოიმეკმედოს ან გადაშრეს პრობლემა. როგორც ხედავთ ეს პრობლემა მოითხოვს ძალიან დიდ ფიქრს. მოდით, მაყურებელსაც მიეცათ იმის საშუალება, რომ იფიქროს ამაზე. დღეს ჩვენ ამით დავამთავროთ. დიდი მადლობა, რომ მოგწონდით. ძალიან საინტერესო გადაცემა იყო. მადლობა, ნახვამდის.